ერთადერთი განსხვავება შენ, რომელიც ახლა გამოიმუშავებს მაქსიმუმ 2-3000 ლარს თვეში და ის ტიპი, შენი მომავალი, რომელიც გამოიმუშავებს 10,000, 20,000, 50,000 ლარს თვეში, მათ შორის ერთადერთი განსხვავება. ერთადერთი განსხვავება და ეს არ არის არც მოქმედება, არც სხვანაირი შედეგები, ეს არის გაფილტრული ინფორმაციული ველი, რომელიც გიდევს აქ. იმიტომ რომ თუ ინფორმაცია არ არის გაფილტრული შენს ტვინში, მაშინ დაემშვიდობე იმ სწორ მოქმედებას, რომელსაც მიყავხარ საოცნებო შედეგამდე, რომელიც დაიწერა 31 დეკემბერს. ამიტომაც შეეშვი სირობების ყურებას, წაიკითხე მხოლოდ ის წიგნები, რომელიც გაახლოებს იმ საოცნებო შედეგამდე, წაიკითხე წარმატებული ხალხის ლიტერატურა, წაიკითხე ის ლიტერატურა, რომელიც შენ სფეროში გახდის უკეთეს და ნუ უყურებ სირობა კონტენტს, ფილმებს და ნუ უსმენ სირობა სიმღერებს. აიღე პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე და დაიწყე მოქმედება დღესვე. შენც ნაცვლად ამას ვერავინ ვერ იზამს. გამოიწერა ჩვენი გვერდი, აქ მეტი ჭეშმარიტება არის.